ნაწოლი უნდა სწავლობდეს საცნობლად თავისადაო. ვინ არის სიდა მოსულა, სად არის წავა სადაო. ასე დაგვიტოვა დავით გურამიშვილმა. Საღამოშიდობისა დღევანდელი კონსილიუმი ეხება ყველაზე მთავარს ჩვენ ცხოვრებაში და ყველაზე მნიშვნელოვანს. მე ასე ვფიქრობ და დარწმუნებული ვარ, რომ ასე ფიქრობს მთელი ქვეყანა. Როგორც გასვასწავლით ჩვენ მომავალთაობას, როგორც დით რა მაგალითს ვაძლევთ და დღევანდელი კონსულის წევრები არიან განათლების სპეციალისტი ქალბატონი თამარ მოსიაშვილი და ბატონი თამას ტყებალაძე, როგორც სხვადასხვა შემასებელი გახლდათ სკოლაში და მისი ახსნილი გაკვეთილები დღემდე ახსოვს მთელ ჩემს კლასს. Ძალიან ჭირს სკოლაზე საუბარი, უნდა გითხრათ შეობატონებო და ჭირს ბევრი რამის გამო და მათ შორის იმიტომაც, უნდა ვთქვათ და ცოტა გამხერლი ჯობია და გაჟეჟილს კატეხილი ჯობია, რომ ძალიან ბევრი კარგი მასწავლებელია, ძალიან ბევრი კარგი დირექტორია, მაგრამ სამწუხაროდ არის ისეთი ვითარება და ჩვენ ამაზეც ისაუბრებთ, რომ მათ ფაქტობრივად არა აქვთ არა მხოლოდ გადაცემაში მოსვლის, არამედ თავისი აზრის თავისუფლად გამოთქმის, ესე ვთქვათ, უფლება და ჩვენც მაქსიმალურად ვერიდებით, რომ ფაქტიურად მოვიყრათ აქ სფეროს და ნაკლებად ჩავაყენოთ ისინი უხერხულ მდგომარეობაში, მით უმეტეს ჩემთვისაც ეს ძალიან ახლობელია, მე დიდი ნაწილი გავატარე ჩემი ცხოვრებისა სკოლაში როგორც მოსწავლე და შემდეგ როგორც მასწავლებელმა. და სამ ჩვენ საუბარს დავიწყეთ, მე მინდა ერთი სურათი ვნახოთ, რომელიც დღეს ჩვენმა მეგობარმა იანთაძემ გამოაქვეყნა თავის გვერდზე და დაარქვა შოთა ილი აკაკი მიშა და გალაქტიონი. ჩვენ ხედავთ, რომ არის შოთა ილია აკაკიც არის გალაქტიონი და შუაში ვაჟა არის ამოღებული და მის ადგილას ჩვენ ჭვრეთ და უმზერთ ჩვენს პრეზიდენტს და კაცმა როთქოს იანთაძე სხვა რა უნდა დაერქვია, სწორედ ესაც დაარქვა და რაც დაინახა ის და წერა და ჩემო თამას, მე მინდა კითხო, მე მაქვს განცდა ეს სურათი, როდესაც ვნახერ ეს სურათი ძალიან ზუსტად გადმოცემს არა მარტო იმ ვითარებას, რაც ჩვენ სკოლაშია მთლიანობაში, არამედ იმ ვითარებას, რაც ჩვენ ქვეყანაშია. შენ როგორ ფიქრობ? Rasamgurvelia ეს ისეთი რამე არის, რასაც ვერასდროს ვერ წარმოიდგენდა ადამიანი საერთოდ. როგორ შეიძლება, ესე იგი, მე ბავშვმა ხوار გააკეთა ეს არა? არა, სკოლის დირექციამ გააკეთა. სკოლის დირექტორი, რომელი სკოლა ვარ ამდენად? არის ერთ-ერთი სკოლა ხა ჩვენ, ეს არის სწორედ მე ის გონია, რომ ეს არის გაზოგადებული სახე ქართული სკოლის განათლების სისტემისა. ალბათ ეს, არ ვიცი, აი წარმოუდგენელი ამბავი არის. აღმაშფოთებელია რა თქმა უნდა ეს ყველაფერი. როგორ შევიდა ამ სკოლაში აი ეს ის ნიაღვარი, რაც კი ჩვენ თავს გვაქვს გარეთ, აგერ სკოლაში შევიდა და ბავშვები უკვე როგორ უნდათ რომ ბავშვებმა იაზრონ მე არ ვეთი რა. რა უნდა მოხდეს ამის შემდეგ? თამარ, მე მინდა კითხოთ, როგორია ის გარემო სკოლის გარეთ და სკოლის შიგნით, რომელიც სადაც ხდება მოსწავლის აღზრდა. იმიტომ რომ ჩვენ ხო ვიცით, რომ სიამდვილეში ეს ყველაფერი ემსახურება აღზრდას, ყველაფერი არის აღზრდა. ერთია ვთქვათ, შეიძლება რაღაცა ეწეროს ვთქვათ განათლების ეროვნულ ბიზნესში, გეგმებში, დოკუმენტებში, მაგრამ ის ხო არ მონაწილეობს, ხა იმას ბავშვი არ კითხულობს. რა არის კარგი და რა არის ცუდი, ამას აყალიბებს გარემო. როგორია ის გარემო, რომელიცაც ჩვენ დღევანდელი საზოგადოება ვთავაზობთ მოსწავლეს? Სამწუხაროდ გარემო, რაშიც ჩვენ და ჩვენს ბავშვებს უწევთ ცხოვრება, არ არის ხელსაყრელი იმისთვის, რომ ისეთი ბავშვი აღზარდოთ, რომელსაც შეეძლება დამოუკიდებლად ცხოვრება. რა ხდება სკოლის გარეთ გარემოში, რა ინფორმაციას იღებს ბავშვი? ბავშვი იღებს ინფორმაციას, რომ ხდება ძალადობის სხვადასხვა ტიპის ფაქტები, რომ არიან მოძალადები, რომ არიან ჩაგვრელები, ვთქვათ. მას ცხოვრება უწევს, ვთქვათ, ოჯახში, სადაც ხედავს ამ სხვადასხვა ფუნქციისა და როლის მქონე მშობელს, მეზობელს, ნათესავს და ასე შემდეგ. და ეს ტელეფონიდან ელემენტის ამოღებასაც უყურებს და ნორმალურად მიაჩნია. და მეც მქონია, როდესაც ამოუღიათ, თქვათ, ტელეფონიდან აპარატი და ისე უსაუბრიათ ჩემთან და ბავშვიც ბუნებრივი ამას უყურებს და ხედავს. ეხა რა ხდება სკოლაში? განსხვავებული რა ხდება თუ არა სკოლაში და არის თუ არა, ასე ვთქვათ, თავისუფლების მუხტის მატარებელი ის ინსტიტუცია, რასაც სკოლა ქვია და ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს ყველა რეგიონში, ყველა სოფელში თითქმის ყველა სოფელში არის ისეთი დაწესებულება, რასაც ქვია საჯარო სკოლა. ეს სკოლა დღეს წარმოადგენს დახურულ დაწესებულებას, სადაც პრაქტიკულად ძალიან ძნელია საზოგადოების შესვლაც ერთის მხრივ და მეორეს მხრივ. სკოლაში მოღვაწე ადამიანებს უჭირთ თავისუფალი სიტყვის ძალიან ელემენტარულ საკითხებზე საკუთარი მოსასრებების გამოთქმა, ასე ვთქვათ. Ну, ბუნებრივია, ამ შემთხვევაში არ გულისხმობ პირად საუბრებს, არ გულისხმობ მეგობრულ ურთიერთობას და სალონურ
დისკუსიებს. მე ვიტყოდი, საგანმანათლებლო სფერო ზოგადად გაჯერებული არის შიშით. და აი ამ მასშტაბის შიში მე პირადად არასოდეს არ მინახავს. ეს არის, ვთქვათ, ბოლო ორი წლის, ასე ვთქვათ, შედეგი, თუ შეგორო ორი სამი წლის შედეგი და მსგავსი რამ არ მახსოვს. დამახსოვრეთ, შენ მე პელემაყურებელი გამიგებ, ჩვენ უკვე დამოსწავლე მასწავლებლის მეგობრებიც ვართ და ჩვენთვის ეს ბუნებრივი ფორმაა. აი შენ ასწავლე კომუნისტების დროს და ნუ აი იყვიან გაგამია კომუნისტების დროს, ახლა ჩვენ ვასწავლდი 73 74 წელი იყო, როდესაც აი და აი ამ დროს მე ძალიან კარგად მახსოვს შენ და არა მარტო მე მახსოვს ჩემი ისტორიის მასწავლებელი არაბული და ასე შემდეგ ბევრი მასწავლებელი, რომლებიც სულიად თავისუფლად გვეუბნებოდნენ იმ დროს, ძალიან ბევრი ისეთ რაღაცას, ნუ ესე ხანდახან იყოდნენ ხოლმე, ხა მაინც და მაინც გარეთ არ თქვაო, შეიძლება რაღაცაზე დაეყოლებინათ, ესე გარფერდის საიდუმლოებას ეს არ წარმოადგენდა და როდესაც უკვე ესეთი გარემოა, რომ ვაჟას ესე ვთქვათ ამოღება ხდება და უკვე შოლები რომ ამოხდება, აი ამ დროს როგორ ხდება ლიტერატურის სწავლება, ამდას თუ წარმოიდგენი ამ კომუნისტების დროს, რომ დამოუკიდებელ საქართველოში ვაჟას ჩამოხსნიდნენ და მის ადგილას დაკიდებდნენ თუნდაც პრეზიდენტის სურათს? ეს ხო ლენინი არასდროს არ უქმნიათ ეგეთ რამე? არ გაუბედავთ არასდროს, რომ ლენინი ამ ხუთეულში ჩაეჭედებინათ? არასდროს. საერთოდ კლასი არ არსებობდა, სადაც ლენინის სურათი იყო. სკოლაში იყო რაღაც ერთი კუთხე, სადღაც პირველთა ოთახში ალბათ იქ იყო, თორე ლენინის სურათი კლასში ყოფილიყო, ეგეთის კლასი მე არ მახსოვს. ხო და რა უნდა? ძა ხუთეული წინალი ხუთეული სურათები მახსოვს. ჯერ მარტო რო პრეზიდენტის სურათი დაეკიდა იმ კლასში, ესეც არ შეიძლებოდა ჩემი აზრით და ბიჭო, შოთა ილიას აკაკის გვერდით და ვაჟა ამოიღო და იქ ჩადო და გალაქტიონ შუაში მოვათავსო პრეზიდენტი, მე ეგეთი რამე არ გამიგია რა. არ ვიცი, მე კი არ გამიგია, აგერ ჩვენი ტელემაყურებელი ისმენს ალბათ და არის აღშფოთებული ამით, რასაკვირველია. ეს ძალიან ცუდის ნიშანი არის. უბრალოდ შეიძლება კიდე კარგი რომ ჩვენ არ თქვით, მე ცუდად შეგეკითხე წერა, რომელი სკოლა არის, თორე ალბათ ახლა დაიწყებენ მის დაშას და რაღაცას გააკეთებენ ეს რატო ქენითო, მაგრამ როგორ ჩანს იმათ თვითონ არ მოვიდოდათ ეს აზრად. იმ სკოლაში სუფებს ეს სიტუაცია, მე ამის გაგება მაქვს უკვე. თამარ, ჩვენ ხშირად არის საუბარი და ხა თვალნათლივ არის ჩვენ თვალწინ პოლიციის პოლიტიზირების შესახებ და ხლა ეს ჩვენ ხშირად გვიყურებია, როგორ მიშა მიშას კანდიდატს ესე ვთქვათ პოლიცია და ასე შემდეგ, ხლა ამაზე დავას დაანახირებული ადამიანი თუ დაიწყებს. სკოლა რამდენად არის პოლიტიზირებული და რამდენად ემორჩილება სკოლა? შენ ამას ყოველდღიურად მუშაობ და შენი უკვე პროფესიული დაკვირვების საგანია ეს, რამდენად ემორჩილება პოლიტიკურ წნეხს და რამდენად ასრულებს ხელისუფლების პოლიტიკურ დავალებას სკოლა? ისე ძალიან სამწუხარო რეალობაში ვცხოვრობთ. ვცხოვრობთ, რომ თუნდაც რომ დავითვალოთ რამდენი საარჩევნო უბანი არის სკოლაში, რომ დავითვალოთ რამდენი მასწავლებელი, რამდენი სკოლის დირექტორია ჩართული არჩევნებში, რომ ასე ვთქვათ, უბრალოდ ერთი შეხედვით შევაფასოთ, როგორ ხდება ვთქვათ სკოლის წარმომადგენლების მიყვანა პრეზიდენტის მიერ ინიცირებულ სხვადასხვა შეხვედრებზე, ჩვენ ძალიან მარტივად შეგვიძლია გავაკეთოთ ეს დასკვნა, რომ სკოლა არის აბსოლუტურად პოლიტიზირებული და სკოლა, ვთქვათ, გადაწყვეტილების მიმღები პირების მიერ აღიქმება როგორც მისი საკუთარი ელექტორატი. და ყველაზე სამწუხარო გახლავთ ასევე ის, რომ ეს ადამიანები, რომლებსაც საკმაოდ მძიმე სოციალურ ფონზე უხდებათ ცხოვრება, აღარ ამწავებენ სიტუაციას და, ვთქვათ, ამ ფაქტებს ღიად არაპროტესტებენ, თუმცა ეს ნამდვილად არნიშნავს, რომ ამ ადამიანებს არ აქვთ საკუთარი მოსაზრება. უბრალოდ ღია გამწვავებაზე, ასე ვთქვათ, არ მიდიან. როდესაც საზოგადოების წევრს უბრალოდ ელემენტარული ინფორმაცია უნდა, რომ სკოლისგან გაიგოს და ამ ინფორმაციას ვერ იღებს, ვთქვათ, ოფიციალური წყაროთი ამას ვერ იღებს, ეს ნიშნავს, რომ სკოლა არის დახურული. სკოლა არის დახურული და ეს სკოლის დახურულობა, ასე ვთქვათ, დახურვა ძალიან გაძლიერდა ბოლო 3 წლის განმავლობაში. რა მას შემდეგ, რაც 2007 წლის ეს ცნობილი მოვლენები მოხდა, გამოსვლები მოხდა, დაიწყო ესე იგი, ვთქვათ, სკოლების კონტროლისკენ ნაბიჯების გადადგმა და საბოლოო ჯამში მივედით იქამდე, რომ როდესაც სკოლის დირექტორს უნდა ძალიან მარტივ კითხვაზე, ვთქვათ, პასუხის გაცემა, აი ეს კითხვა უნდა შეუთანხმოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ყოველ შემთხვევაში. ეს ვითი ნორმირდება ყოველ შემთხვევაში? ეს არანაირი ამას, ვთქვათ, ეს არაფრით არ რეგულირდება. ეს ბატონმა შაშკინმა თვითონ ადრე რომ მინისტრი იყო, მისი ინიციატივა იყო ის, რომ შეიძლება დირექტორმა არ იცოდეს და ჩვენ ვეტყვით სწორ პასუხს, როგორ რა პასუხი უნდა? ეს არის ბრძანება. ეს არის ბრძანება, კი. ეს არის. რეგულირდება ბრძანებით. რეგულირდება, არ ვიცი, მგონი სიტყვიერ ბრძანებით. ასე არანაირი ბრძანება.
ძალება არ არსებობს. Მე არ ვიცი ხა სისტემას ყავს ახალი მინისტრი და რამდენად რეალურია რომ თქვა ახალი მინისტრის პირობებში ასეთი სრულად გაუგებარი რაღაცები შეიძლება. ახალი მინისტრი ჩვენმა ერმა იცის ეს ყველაფერი. საიდან ამშვენიერ გოგონას მე ათასნაირ როლს დავა მიკუთვნებდი ცხოვრებაში და მოვარგებდი კიდევაც, მაგრამ რა უნდა და განათლების მინისტრა სამქალბატოს მე არ მესმის საერთოდ. აგა თავას სადამ ვიტყვი და როგორ სამინისტროს ცვლილებებზე ვიტყვით ერთი რამ არის. აი ეს თვითონ ეს მოვლენა ისე ვთქვა, სკოლის დირექტორის უთხრეს რომ შენ არ უნდა მიცე ინტერვიუ. მე არ მინდა ის ავაცახსენებელი ფრაზა გავეგონო, როცა სკოლის დირექტორს ის ეხუმრა იგივე მინისტრი თქვენს ეს გზავლებო და ეს ესე ვთქვა იმ ხუმარიც და გახუმრებულების სინდისზე იყოს და სხვადასხვა ამასაც უყურეს მოსწავლეებმა და მე უნდა უთხრა ამ დირექტორებს რომ იმ მოსწავლეებს და მაღალ კლასელებს რომელთა სხვადასხვა ყველაფერი იცის ბავშვმა და სულ ყველაფერი დირექტორებმა ჩემზე კარგად იციან და ჩემზე არანაკლებად ისინი რასაკვირველია პატივისებით არ უყურებენ ამ ხუმრობის ამტან დირექტორებს. რასაკვირველია აი რას ნიშნავს ეს რომ დირექტორს აუგზავნა ინტერვიუს მიცემას ან აზრის გამოთქმას. დიახ, ახლა მე ვიცი ხო სოფელში ჭკუა საკითხავი ადამიანი ყოველთვის და ქალაქში ადამიანი. ახლა ვინ არის? ესე იგი, დირექტორები ყავთ სკოლაში და ძირითადად სკოლებში არის ახლა ეს ის, რა ქვია, ყმადაღებული არჩევნები. და 1100-ს, რა ქვია, ხვანცარიგს და სისურელებს ასწავლია როგორ უნდა გააყალბონ. მეტი ეს დირექტორი სხვა რაფერში აღარ ჭირდებათ მაგათ, რა. რა არის ეს ვერ გავიგე. დირექტორის გამოჩენა აი მაშინ, რა ქვია, საზოგადოებაში ეს იყო, აი ცენტრში იყო ადამიანი იდგა, რომელიც სულ ყველას უყვარდა, ყველა შეხაროდა და ამათორამ მიიღეს ეს არა. მე რაღაცა რობოტი არის უკვე, ეს დირექტორი აღარ არის. პიროვნება გააქრეს სკოლაში ფაქტიურად. სალამ რეკლამაზე გავალთ, ეს უნდა თქო, რომ ყოველ შემთხვევაში მე ძალიან ბევრი დირექტორი და მასწავლებელი ვიცი, რომელიც ამათ ძალიან განეცდის ამ მდგომარეობაში. შეიძლება მათ არ ყოფნით ახლა დღევანდელ გამწარებულ ყოფაში ის პროტესტის რომ საჯაროდ გამოთქვან ეს პროტესტი, მაგრამ ისინი ნამდვილად კარგი პატრიოტები, კარგი პროფესიონალები არიან და ვიყოთ რომ საზოგადოებენ ისინი აუცილებლად უნდა გამოიყენოს და გაანთავისუფლოს ამ მეთოდი ხარკისაგან და უღლისაგან. რეკლამა ახლა. ამოვისოთ ხმერთის სკოლიდან მეთქი გასახა. გრძელდება კონსილიუმი და მისი წევრები არიან თამარ ბოსიაშვილი და თამას თხემალაძე. აგრეთ სადაც ჩვენ რეკლამა მიდიოდა, ვაკვირდებოდი ჩვენს რეკლამას და სკოლებში გაუგერდა ბატონ თამას, ესე იგი სკოლაში როგორ მოხდა და საბავშვო ბაღებშიც უკვე დაუწყიათ ესე იგი პრეზიდენტის სურათის გამოკიდება, ანუ წინ მივიწევთ ესე ვთქვათ და ამასობაში იმ პატიოსანმა კაცმა რო გითხრა რომ ლენინი ცოტაოდენი ლენინიზმი ხდება თქვენთანო და გადავირიეთ და იმან ეს ისგონია ლენინიზმი ახლა და ძველი თაობის კაცია და საბჭოთა კავშირი რო აყურებინებდნენ ტელევიზორში, ეს ეგონა ლენინიზმი. კარგი. იყოს ესე რაც არის და ჩვენც შევაფასოთ. თამარ, ასეთი რეფორმა მიდის, ეს სურათებსაც ვკიდებთ, რომ იყვიან და ჩავკეტეთ ინტერვიუებიც აგძალეთ და აი ეს როგორ სპეციალისტთა განათლების ხარის ხმა თუ აიწია, თუნდაც იმ ავაცახსენებელ საბჭოთა სკოლასთან შედარებით. მოდით ასე ვთქვათ, რომ ეს სურათები кайხანია, რაც გაჩნდა ჩვენ სისტემაში, რაც ბატონი სააკაშვილი მოვიდა მას მერე პრაქტიკულად ეს ამ სურათებს ბევრ სკოლაში ვხედავთ, რელიგიური და პოლიტიკური ლიდერების სურათებს. ხოლო რაც შეეხება ხარისხს, ხარისხი გახლავთ შემდეგი, რომ საერთაშორისო კვლევებში გადაწყვეტინებთ, მაგრამ მე მაინც უნდა ვთქვა როგორც პედაგოგს, რომ სურათის დაკიდება და სურათის პატრონსაც, რომ იმიტომაც არის ცუდი, რომ აუცილებლად ჩამოიხსნება ყოველი სურათი, რომელიც დაიკიდა, ეს ეწერია ძველი შუმერული სიმძიმეა. მესამე თავი. კი, სურათი ნამდვილად ჩამოიხსნება, იმიტომ რომ არაფერია მარადიული ცვალებადობის გარდა. და კიდევ რამინდოდა მეთქვა, რომ ხარისხზე საუბრობდით, სამწუხაროდ მიუხედავად იმისა, რომ ნამდვილად ვთქვათ, ხდებოდა მასშტაბოთა პროფესიული განვითარება და ბევრმა მასწავლებელმა შეიძინა ცოდნა და უნარჩვევები, რაც ვთქვათ ევროპაში, ამერიკაში არის ასე ვთქვათ პოპულარული, დღეს დღეობით თუ ჩვენ საერთაშორისო შეფასებებს ვერ წმუნებით, ჩვენი მოსწავლეები არაჩვენებენ იმ შედეგებს, რაც ჩვენ ასე ვთქვათ გულს გაგვიხარებდა. ანუ ამ ეტაპზე არ გვაქვს ისეთი კარგი შედეგები. მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ქვეყანამ არ უნდა იზრუნოს ვთქვათ განვითარებისთვის და საუკეთნო და კარგი შედეგებისთვის ისეთი, როგორც ვთქვათ ჩვენ ხალხს ეკადრება და როგორც ჩვენ ხალხს უნდა. ეს განათლების შედეგი არ არის პროპაგანდის ასე ვთქვათ სადისკუსიო თემა. განათლების შედეგს, როდესაც ადამიანი მოისურვებს და პროპაგანდაში გადაიყვანს, ხო, რაც ჩვენს ქვეყანაში, ეს უბრალოდ არის სასაცილო არის, იმიტომ რომ მაგალითად ვის ატყუებ, რომ შენ
მოსწავლეებმა ერთი წლის განმავლობაში ისეთ შედეგებს მიაღწიეს, რომელ შედეგებსაც თქვათ ორი წლის წინ ვერ აღწევდნენ. როდესაც ყველამ იცის, რომ ერთ წელში განათლების რეფორმის ჩატარება და რაღაც მთვარეზე გაფრენა უბრალოდ არის ასაციო. არა, ყველამ არ იცის ეს კონკრეტულად. ყველამ არ იცის, მაგრამ ნუ განათლების სფეროს წარმომადგენლებმა ეს კარგად იციან, რომ განათლების სფეროს რეალური რეფორმირება არის კარგად დაგეგმილი პროცესი, კარგად განსაზღვრული სტრატეგიული მიმართულებები და შესაბამისი ადამიანური და ფინანსური რესურსები. და ერთ დღეში ეს უბრალოდ არ მოხდება, განსაკუთრებით იმ პირობებში, როდესაც განათლების სფეროს დაფინანსება უბრალოდ იმ ერთ წელში არც კი გაზრდილა. ასე ვთქვათ, ესეც შეიძლება ითქვას და არის ძალიან მწირი და ერთ-ერთი ყველაზე დაბალი. თამაშ ჩვენთი არის განათლება საქართველოს და ქვეყნისა, რომელსაც არ აქვს განსაკუთრებული ბუნებრივი ან სიმდიდრეები და ყოველთვის იყო ჩვენთვის განათლება არის უკვე სტრატეგიული იარაღი. აი როგორ ხედავ შე როგორც მასშტაბებელი ამას, რამდენად გალესილი გვაქვს ჩვენ ეს სტრატეგიული იარაღი და რამდენად კონკურენტუნ არიან ადამიანებს ვქმნით, რომ საკუთარივე ქვეყანაში ჩვენ შევძლოთ ისეთი ღირსეული არსებობა, რომ არ ჩვენი ქვეყანა დავცალოთ და სხვა ქვეყნებს შორისაც დავდგეთ ღირსეულ ერად. დიდი შეკითხვა არის, მაგრამ განათლება რასაკვირველია ძალიან დაბალი ხარისხის არის ჩვენთან, ძალიან დაბალი ხარისხის არის და ამას არ აქცევენ ყურადღებას, იმიტომ რომ მოაწყვეს ის საგამოცდო შეკითხვები ყველაფერი, რომ ელემენტარული ცოდნა არის საჭირო, რომ შენ გახდე უმაღლესი სწავლების სტუდენტი და თანაც აუცილებლად 90%-მა უნდა იხარდო ამ ხელაფული, რომ გააავსო რაღაცის გულისთვის ეს შენი უკანასელი კაპიკები ჩააბარო სწავლაში ფულს იხდიან. არ ვიცი რა ეშველება ამ საქმეს. მე მინდა რომ ძალიან მალე შეიქმნას ახალი სახელმძღვანელოები. სამწუხაროდ აქ ახლა არ დავასახელებდა, საჭირო არ არის ჩემ სფეროში და თქვენ სფეროში ფილოლოგიაში ძალიან კარგი სპეციალისტები აყვნენ ამ მოდას და ისეთი რაღაც სულელური წიგნები გააკეთეს ამაზე მოჭრილი, რომ რაღაცნაირად უვნებო, უერევნებო, არაფერი იქ არ არის აბსოლუტურად რა და დააკნინეს და დაამცირეს მთელი მწერლობას და ეს ყველაფერი და ამის შედეგი ძალიან მალე გამოჩნდება რა თქმა უნდა, თუ ასე გაგრძელდა. მაგრამ ასე არ გაგრძელდება. წიგს რო აიღებ ხელში, შენ ტელევიზორი აღარ უნდა გახსოვდეს, ეს წიგნი უნდა იყოს. თამა თვითონ თავადი სუბიექტი, რასაკვირველია, კომპიუტერი კარგია და სულ ის მეტი კომპიუტერის საერთარავინ ლაპარაკობს, ეს დღეს კალმისტარია. საერთოდ კომპიუტერის დღეს ქება უკვე ჩამორჩენილობაა და გოიმობა, უბრალოდ ვერ მიგიგებენ, ვერ გაგიგებენ ეს რა არის, თერმაყურობა კარგად იცის. თავარი სუბიექტი ჯერჯერობით არავინ არ შეცვალა, ეს არის მასშტაბებელი. კი ბატონო. მოსწავლე და მასშტაბებელი, ეს არის მთელი სკოლა. აღმიშემდეგ ახლა პლატონივით ბაღში ივლიან თუ შენობაში დაждებიან, შუშისაში, ბეტონისაში თუ გამოქვაბულში იქნება მასშტაბებელი და მოსწავლე აუცილებლად არის ჯერჯერობით ეს არავინ არ შეცვალა. მასშტაბებელი რამდენად აქვს მასშტაბებელს გარემო პირობები, რომ ერთის ხრივ ისეულად და სრულფასოვნად შეისრუტოს ეს ცოდნა, აყვეს პროგრესს და გადასცეს თაობას და რაც თავარი ამის ხალისი რო ქონდეს და შემოქმედებითი ცეცხლი. მე ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ განათლება არის ასე ვთქვათ გლობალური მეცნიერება და საქართველოს საგანმანათლებლო სივრცე ვერ თუ მოწყდა ვთქვათ იმ ტენდენციებს, რაც სოფლიოში მიმდინარეობს, ეს იქნება ჩვენთვის ძალიან ცუდი. და მთავარი მოთამაშე ნამდვილად ჩვენი სკოლის გახლავთ მასწავლებელი, რომლის მოვალეობა გახლავთ, რომ თავის მოსწავლეს განუვითაროს ისეთი უნარები, როგორიც არის ვთქვათ კრიტიკული აზროვნების უნარი, შემოქმედებითი აზროვნების უნარი, ფაქტების ანალიზის უნარი და ბუნებრივია ამ უნარების განვითარებას სჭირდება შესაბამისი ასე ვთქვათ გარემო. თვითონ ეს ადამიანი უნდა გრძნობდეს თავისუფლად თავს, თავადაც უნდა ფლობდეს იმ მეთოდოლოგიას, როგორ უნდა განვითაროს მოსწავლეს ეს უნარები. მე მაგალითად ძალიან ბედნიერი ვიქნებოდი, ჩვენ მაგალითად დისკუსია რო გქონოდა ამ თემაზე, მაგალითად კრიტიკულ და შემოქმედებით აზროვნებაზე, ვთქვათ წარმოსახვით განათლებაზე, ჩვენ წიგნიც კი გამოუშვით ამ საკითხებთან დაკავშირებით და ეს წიგნი არის უნივერსიტეტის პროფესორებისთვის და არის მასწავლებლებისთვის. მაგრამ თითქოს ესეთი მნიშვნელოვანი საკითხები, როგორიც არის თქვა ჩვენი მომავალი თაობისთვის კრიტიკული აზროვნების უნარების განვითარება, რჩება ჩვენი ყურადღების მიღმა. ანუ გამოდის, რომ საზოგადოება და სახელმწიფო მასწავლებელს არ უყენებს იმ დაკვეთას, რომ ისწავლე შენ ის მეთოდოლოგია, ისწავლე ის ხერხები, როგორ ჩაატარო გაკვეთილი, რომ მოსწავლეებს განვითარო კრიტიკული აზროვნება და შესაბამისად თუ საზოგადოების დაკვეთა არ არის
არის თქვათ ამასთან დაკავშირებით ბუნებრივია არ ვიცი მხოლოდ და მხოლოდ ენთუზიასტი და იდეური მასწავლებლები მოახერხებენ ამ პროცესის წარმატებულად წარმართვას როგორც ეს ყოველთვის იყო გამოთავრებები ვიცნობ ამ ციგზე წინვალის ციგი და თარგმანია და ეს ნამდვილად ჭირდება ყველა პედაგოგს მაგრამ თქვენ ახსენეთ დისკუსია და როგორ გაქვთ წარმოდგენილი დისკუსიას პეცი და ფასი არის როცა ეს ამავე დროს საჯაროა როცა სრულფასოვანი ადამიანები არიან ამ დისკუსიის სუბიექტები და წევრები აი კრიტიკული აზროვნება და შემოქმედებითი აზროვნება ესა კრიტიკული და შემოქმედებითი აზროვნება და წარმოვიდგინეთ ახლა ვირტუალურად წარმოვიდგინეთ დისკუსია და აქ არის მასშტაბების და დირექტორები და მათი მინისტრების ბრძანება ადებთ ესე გითავზე რომ მათ ამ ბრძანების მათი სამინისტროს დებართვის გარეშე მათ არ აქვთ ინტერვიუს და აზრის გამოთქმის საშუალება რატომ როგორც თქვენ ბრძანათ ესე იქნება არ იცოდეს რას ამბობსო ხო კი გასაგებია და ნუ წარმოსახვითი განათლება გასაგებია ამიტომ ჩვენ უნდა მოვიპოვოთ როგორც ჩანს ამ დისკუსიის უფლება ჯერ და ჯერ უნდა მივიდეთ ციგნის საკითხის უფლება გვაქვს ამით ჩვენ ესე ვთქვა წინ წავედით მაგრამ ჯერ ჩვენ არ გვაქვს ამ ციგზე ბრძოლობის საჯაროდ უფლება ჩვენ გვაქვს მაგრამ საწუხაროდ განათლების სფეროს მუშაკებს არ აქვთ კარგი ახლა მე მინდა ერთი საკითხი ვთქვა ჩვენი დროის გმირი ჩემოთამას ესეთი საკითხია ყოველთვის ყველა ეპოქას ყავდა ყველა ეპოქას თავისი იდეალური გმირი ის ეს ზოგჯერ იყო რეალური ზოგჯერ მხატვრული პერსონაჟი მაგრამ რაღაცნაირად რომელიც ეპოქის სულისკვეთებას ახასიათებს ამავე დროს რაღაც მანიაკალურ რეჟიმებსაც იმ წუთშივე უნდებოდათ როგორც კი ძალაუფლება შეიგდებდნენ თავისი გმირი რომ შეექმნათ და ეს დაესახა და სხვა ჩვენს ეს გმირი ყველაზე მეტად ახასიათებს ჩვენს საზოგადოებას და ეს იყო ერთ-ერთი აზრდის ძალიან სერიოზული ფაქტორი გმირი ვისთვისაც უნდა მიიბაძათ აი როგორ ხდებოდა ამ გმირის ტრანსფორმაცია შე როგორ მასწავლებელი როგორ და როგორ მოდიოდა გმირი საიდან მოდიოდა დასაწყისში რო თქვი ხმა წილი უნდა სწავლოდეს სიდან მოსულაო სიდან მოდიოდით სიდან ვართ მოსულები ო ამას და საით მივდივართ ესე იგი ძირების ცოდნა არის აუცილებელი და აუცილებელი არის რომ იყო შენი ერის ძალიან კარგი მცოდნე და დაფასებელი პირველ რიგში და მე კიდე მეორე რიგში ის რომ თუ ყავს შენ ასეთი ხალხი ასეთი წინაპრები რომლებიც ნამდვილად ღირსნი არიან ამ დაფასების ახო ბედნიერება არის ჩვენი დროის გმირები როგორ განიორწყლეს ეს საკითხი აგერ ერთი მეზობელი ტელევიზია უკეთ აი მე-12 საუკუნეზე რო საუბრობთ აი ვინ იყო მე-12 საუკუნეში იდეალური გმირი ეს ზოგადი ფრთხილი საუბრების მაგვრა და რამდენი საუკუნე იცხოვრა ხო ცხოვრობდა საქართველო ამ გმირით რატომ ვეფხისტყაოსანის გმირები ხო მე-12 საუკუნე არის ის სულისკვეთება არის ის გადადანილი ის ავთანდილი რო არის ყველა გმირია იქ ფრიდონის და ტარიელიც მაგრამ ავთანდილი რო არის გმირი დიდებული როგორ ჩვენ ასე ვიზრდებოდით და ასე ვიცით სულზე პირად ვიცით ეს ყველაფერი აგერ ხო დაამტკიცეს კიდევაც აგერ წინაებზე რომ ძალიან ადვილია საერთოდ ვეფხისტყაოსანის ცოდნა და ყველაფერი აბა როგორ მეგობრობა კი არ არის აქ მთავარი ძირითადი თემა არის ვეფხისტყაოსანის რომ ტყვილი არ თქვა სნეობა არის აქ ყველაზე მთავარი ზურ ეს არის თავიდან ბოლომდე და მე არის ეს თემატიკა აქედან და იქედან და როდესაც შეაკეთებ სიქველეს როდესაც აკეთებ სიკეთეს როდესაც ყველაფერზე ხელს იღებ საყვარასა ტოვებ ყველაფერს და არის არაჩვეულებრივი ზღაპარი ვიტყვი ეს ნაწარმოები მაგრამ რამხელა სიბზნე არის რამხელა სიყვარული არის რამხელა ურთიერთობა არის იქა ჩვენ ვეფხისტყაოსანს სულაც ვასწავლეთ სკოლაში მიუხედავად იმისა რომ ადრე უკეთ ვასწავლეთ სკოლაში ვეფხისტყაოსანს თუმცა მაინც ნელია მისი დამახსოვრება ძირითადი ადგილების მაინც ცოტა რთული არის ეს და დღეს განუწყვეტლი ვარის სულ დიამაზე რეკლამის შემდეგ ვისაუბროთ უშუალოდ ჩვენი დროის გმირი ვინ არის ახლა რეკლამაზე გავიდეთ გრძელდება კონსილიუმის წევრები დღეს არიან ბატონი თამაზ თხემალაძე და ქალბატონი თამარ მოსიაშვილი ჩვენ ამ წუთში ამ მონაკვეთში ვსაუბრობდით ჩვენი დროის გმირზე ანუ ჩვენი ეპოქის გმირზე რომელსაც არსებული ხელისუფლება და არსებული რეალობას თავაზობს და მათ შორის ახალ ახალგაზრდებს ვსაუბრობ პირველ რიგში ახალგაზრდებს მაგალითად საბჭოთა კავშირის თავაზობდა და ეს იყო მართავარი მახასიათებელი ამ რეჟიმისა პავლიკ მოროსოვს და ქმნიდა მისგან სახეს ესე იგი საცხოვრებელი ბავშვი
ბავშვი როგორ მოკლეს, თუცა უნდა უთხრა ტელემაყურებელს რომ როგორ სასაკი დასტურდება სიგნალი არავინ არ აყავს მას დასმენილი და სიგარებში მოხვდა ბაბუასთან ერთად სიმშილით, მაგრამ მისგან შეკრდეს სახე რომ და აღწერეს რომ აი ბაბუა, ბებია, ბიძა, მამა, ნათლია როგორ კლავენ და როგორ მტერი შეიძლება იყოს ბავშვის და ბავშვის მეგობარი ვინ შეიძლება იყოს სახელმწიფო და პიონერული ორგანიზაცია, ემსახური პიონერული ორგანიზაციას და სახელმწიფოს და დაასმინე სხვა ადამიანები. ღვთისმადლით ესე არ ცხოვრობდნენ, ეს იდეალს თავაზობდა სიტუაცია, მაგრამ ადა ბევრი ადამიანი ესე არ ცხოვრობდა და ჰქონდა ცხოვრობდა შინდისის შინაგანი კარნახით, მაგრამ ნუ ეს იყო მოდელი. დღეს რა იდეალს თავაზობა, ეს ცხოვრება რა იდეალს თავაზობს დღეს სკოლის მოსწავლეს? ეცეთ მოდი აი კრებისითი სახით, აი ეს ვირტუალური სახე ვინ არის დღეს ჩვენ დროის გმირი? Модит ასე ვიტყოდი რა რომ თუ ნამდვილად თქვათ მეტენაკლებად მატერიალიზებული იყო თქვათ პავლიკ მოროზოვის სახით იმ დროის გმირი რომ პარტიის და იდეოლოგიის გულისთვის მამაც უნდა დაასმინო ფილმიც თუ გახსოვთ დღეს ჩემს ახლობელთან ერთად საუბრობდი 51-ე როდესაც შეყვარებული ქალი თქვათ იდეოლოგიის გულისთვის კლავს თავის შეყვარებულს ასე თქვათ ხო გახსოვთ ეს ფილმი 51-ე იყო არ მახსოვს რა რაღაცა 51 ახლა 41 ეს იდეოლოგია იყო ისეთი რომ თქვათ მაშინ იყო ესეთი მიდგომა რომ იდეოლოგია არის ყველაფერი და თუ პარტია თქვათ გიბრძანებს ამას შენ მამაც უნდა დაასმინო თქვათ ეს სკოლის მოსწავლისთვის თქვათ შეყარებული ქალი თუ ხარ შენი შეყარებულიც უნდა მოკლა იმიტომ რომ თეთრები მოდიან და ის მათკენ გარბის, მაგრამ ეხლა ნახოთ რამდენად მყარი იდეოლოგია არსებობს დღეს. დღეს მაინც მგონია რომ თქვათ ისეთი კაცრი ლოგიკურად დალაგებული ლოგიკა და არგუმენტურად არგუმენტირებულად დასაბუთებული რომ ბავშვებს თქვათ რაიმე თქვათ მორმოროზოვის ნაირი რამ კონდეთ ესე შეთავაზებული რომ აი ხა განათლების ისტორია. ვიღაც პიონერის ისტორია თქვათ. კი, ვიღაც პიონერის ისტორია, ასეთი რამ ჩემის აზრით არ ხდება, იმიტომ რომ დღეს მაინც მინდა თქვა რომ ცოტა სხვა სამყაროა, ცოტა სხვა რეალობა. ეპოქა სხვა არის და მე მაგალითად გავიხსენებ თქვა ერთი ამერიკელი მეცნიერის ჰოვარდ გარდნერის წერილი წავიკითხე, სადაც ის თქვა ეგვიპტურ რევოლუციაზე წერდა ასეთ ფრაზას, დაახლოებით ციტირებ, რომ ხედავთ რა ამბავი ხდებაო, თვითონო ეგვიპტეშიცო ვეღარ მოახერხეს ტვინის გამორეცხვა და ეს რატომ მოხდა? იმიტომ რომ არსებობს ინტერნეტი და ინფორმაციის გაცვლა არის ძალიან ჩვეულებრივი ამბავი და ინფორმაციის გაცვლა სულასო თქვათ ისეთ ქვეყანაშიც კი როგორიც არის თქვათ ეგვიპტე და ასე შემდეგ ამ ინფორმაციის შეფასების უნარებიც თანახლავსო, ანუ ინფორმაციის მიღებას ხო შეფასებაც უნდა ახლავდეს თან. ანუ თქვათ ესე ვერ ვიტყოდი რომ ბოლომდე პავლიკ მოროზოვს სთავაზობს, უბრალოდ სხვა დროა სხვა რეალობაა და ესეთ გმირს ვერ შესთავაზებ. ახლა ეხლა თქვენთან ვარ და შეკითხვით და ისევ თქვენც მინდა ამ კითხვაზე უპასუხო, მე რიგობით გაძლევთ, მაგრამ კითხოს ორივე მინდა უპასუხოთ. რა საკუთრივ მე ზუსტად გეთახმები თამაში რომ ეს ესე თქვა, ჩამოყალიბებული სახე რა მე, თუნდაც გამოგონილი ისტორია ჩვენ არა გვაქვს, მაგრამ საინტერესოა რამდენად დარჩნენ დღეს დღევანდელი ღირებულებებით ჩვენთვის, ჩვენ ახალგაზრდებისთვის იმ რეალობაში, იმ პოლიტიკურ რეალობაში, პოლიტიკურ რეალობაში ცხოვრობთ, თქვა ალუდა კეთელაურის ღირებულება, ზვიადაურის ღირებულებათა სისტემა, კაიყმის ღირებულებათა სისტემა, აი ეს ღირებულებათა სისტემა, რომელიც ჯერ კიდე 20-30 წლის წინ კომუნისტების პერიოდში კი სავალდებულო იყო ქართულ საზოგადოებაში. აი ეს რამდენად არის დღეს ესე ვთქვათ ასე რომ გაგრძელდეს ბატონო ვასიკო, ჩვენი ცხოვრება, ჩვენი განათლება ასე რომ გაგრძელდეს და ჩვენ ბაბუმოთაობამ ასეთი მაგალითები ნახოს რაც ირგვლივ არის. ეს ახლა ხო თანდათანობით ეს პროგრამები იკვეცება, მცირდება, ეს თვითონაც აღარ შევა იმ პროგრამაში და მე ვიღებ ჩვენ საერთოდ სუმთლიანად გადაბრუნებულ პიროვნებას, ასე არსებობდა ქართველი. როდესაც შენ ყავს აგერ ასეთი ლეგენდარული ფეხბურთელი კახი კალაძე, რომელმაც ამდენი სახელი მოუტანა საქართველოს და შენ ხედავ რომ პოლიტიკა რა დღეს შეაგდებს ამ კაცს, არსებული აი რა უქნა იმ ახალგაზრდებმა ეკა ჩხუბი ქვებისროლა რაღაცა კაცი, რომელმაც შენ ქვეყანას მოუტანა ამხელა სილამაზე, სითბო სიყვარული, მაგისი ნომრიანი მაისური დადიოდა მთელი ბავშვობა და ყველას თვალწინ რომ შენ ამას ამცირებ, აკნინებ ფეხით, დგები ძალმომრეობის ფეხით, რას ზრდი, ვინ უყურებს ამას ამ საკითხს? თუ ადგად ეგ საკითხი ჩამოჭერი თქვათ, ესე ვთქვათ, ჭაბუ ამირეჯიბი როგორ არის პატივცემული დღეს, პატივნაცემი საკუთარ ქვეყანაში?
თქვათ. აბა ამ ხელამ წერალი ხავ ჭაბუა მირეჯიბი, რომელთანაც უნდა იყოს, ესე იგი რა უნდა დასვა ეს კაცი და უნდა რაღაც მთელი თაობები უნდა მოიყვანო, რომ შეხედონ ამ პიროვნებას, არა? რა დღეში არის მართლა? თქო თქო, არის თუ არის აღზრდის ნაწილი და აღზრდის სისტემა გარკვეულწილად და სწორისა და იფხლის და ვარძლის გარჩევის თემა არის თუ არა ეს? კი, მე ასე ვიტყოდი რა, რომ ოდესაც თქვათ ქაუტონი ნონა გაფრინდაშვილის შეფასება მოხდა პოლიტიკურ ჭრილში, თქვათ ორი წლის წინანდელ ამბებს გულისხმობ და ხდებოდა ასე თქვათ მისი ძალიან ცუდი რიტორიკით ამ ქაუტონზე საუბარი, ეს ნამდვილად არ იყო არც ღირსეულის აქციელი და არც არაფერი. იგივე შემიძლია თქვა ყველა ჩვენ მოქალაქეზე, რომლებსაც ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის თქვათ ხელი მოუპოვებია და რა ვთქვა ციგნი დაუწერე, რომელიც ყოველს ძალიან გვიყვარს. ეს უბრალოდ ნამდვილად არ არის, ამაში ორი აზრი არსებობს, არ არის ღირსეულის აქციელი, მაგრამ ეს მაინც არის. ჩვენ ვერ გამოგვჩი საწუხაროდ თუ ესე ვარ რობერტ სტურვა და ეხლა რა შევამოთ, ნახეთ როგორი ცინიკური ფრაზა ვთქვი ჩემდა უნებურად, ვინმე არ გამოგვჩოს, რაში არ გამოგვჩოს, ნალანზ ხალხში არ გამოგვჩოს, უკვე ესეთი დაგვიგროვდა რაოდენობა. კი, დაუშვათ ბატონი, თუნდაც ბატონი რობერტ სტურვა, რომელსაც დიდი ღვაწლი აქვს ჩვენი ქვეყნისთვის და ვთქვათ მის მიერ ნათქვამი წინადადება გახდა ამ ადამიანზე, ვთქვათ ადამიანის დევნის და ნუ ძალიან უსიამოვნო ამბების განვითარების საფუძველი, მაგრამ ეს თუ თქვით დავამატოთ, ეხლა და ჩვენ აღარ ვიყოთ, ესე იგი ამ ღუღუნის დრო აღარ არის. ჩვენ რო ყველა წინადადებით ინდონეზე ვაგებინოთ პასუხი და ჯერ წინადადებაზე ცალკე სალაპარაკო რა. თითო წინადადება რო შევაგებინოთ, აქ შეიძლება ძალიან ცუდად და ღალატს ავიდოთ. კი, მე იცით რისი თქმა მინდა. უბრალოდ ჩვენ ვთქვათ, ყველა ვიცნობთ ქაბატონ ნონა გაფრენდაშვილს, ბატონ რობერტ სტურვას და ასე შემდეგ ანუ ცნობილ ადამიანებს. მაგრამ სინამდვილეში ეს ამ ტიპის ქცევა ხო არის დღევანდელი საქართველოს ჩვეულებრივი ყოველდღიური ყოფის ნაწილი. ანუ უბრალოდ მაგალითად ასე შეურაცხყვეს ვთქვათ დევნეს და ამდენი რამ აკადრეს, თქვათ ბატონ რობერტ სტურვას, ხო დაუშვათ, მაგრამ იგივე რამ უკადრებიათ ასე თქვათ ძალიან ბევრი ჩვენი მოქალაქისთვის. ანუ სინამდვილეში ქცევის დონეზე არაფერი განსხვავებული არ ხდება. უბრალოდ ეს ადამიანები არიან ცნობილი ადამიანები ჩვენს ქვეყანაში და მსოფლიოს მასშტაბით და ამ ადამიანებსაც შეექმნათ გარკვეული პრობლემები ხელანდელ საქართველოში. გამადლებელი ვარ თამაზ მე როეს თემას წამოჭდა, თუ ეს არის აღზრდის გარდა იმისა, რომ ამ ადამიანებს პატივისცემა ეკუთვნით და უნდა მიაგონ, ამ წუთშიშონ აღზრდაზე საუბრობთ, აღზრდაზე საუბრობთ და როდესაც ჩვენ მამაგალიც ვაძლევთ, რომ ის ვინ საქართველოს ქმნიდა, ის ქმნიდა იმას, რითაც ჩვენ ვამაყობდა, რითაც და ძალიან სერიოზული ერთიაგური კი არა აქვს დადებული, ათიაგური აქვს დადებული და ამ ადამიანის უდიერ მოპყრობის მაგალითს რომ ვაძლევთ და ეს არის სწორედ ცუდი ახალი ადამიანის ქმნადობის პროცესს უწყობს და ეს არის ღვარზლის შადება საძირკველში. კი, მე მაგალითად ხარამ მინდა რა უკაცრავად ვთქვა, რომ აი მაგალითად ბავშვი, რომელიც ვთქვათ ტელევიზორში უყურებს, როგორ ხდება ვთქვათ კონკრეტული ფრაზის გამო, ვთქვათ ერთ-ერთი ცნობილი ადამიანის ვთქვათ კრიტიკა. ოღონდ ეს ფორმა არის მიუღებელი, ხო, თორე ყველაფრის კრიტიკა ჯანსაღად ვთქვათ ეთიკის ჩარჩოებში ყველაფრის შეიძლება, ეს დემოკრატიის მოთხოვნაც არის და ვთქვათ სიტყვის თავი უფლების. მაგრამ როდესაც უკვე იგივე ბავშვი თავის კონკრეტულ სკოლაში ხედავს, რომ სხვადასხვა არაკანონიერი საფუძვლების გამო მისი საყვარელი მასწავლებელი, რომელიც მეხუთე კლასიდან მე-12 კლასამდე ასწავლიდა, განთავისუფლეს უკანონო შუა სასწავლო წელს, მე მემაჩნია, რომ ესეთი ფაქტები უფრო ამ ფაქტების მიმართ უფრო მგრძნობიარე იქნება ბავშვი, იმიტომ რომ ამ ბავშვის გვერდზე მოხდა ძალადობა. გესმით რა ხდება? ანუ მე ამ ცნობილი ანუ ეს ერთ კონტექსტში, ერთ ჭრილში უნდა განვიხილოთ. ამ წუთში ბეტელემაყურებს ყველა მშობელ ჩვენ სიზღ და ხორცს რომ უნდა ვთქვათ, ეს არის მაგალითი პროფესიონალები არიან, ყველი ჩვენი საზოგადოების ყველა ნაბიჯი, ყველა ნაბიჯი გვინდა არ გვინდა ბავშვის აღზრდისკენ არის მიმართული, ან ცუდად ან კარგად. და ნონა გაფრინდაშვილზე ბრძან ადამიან შემიდია, არ თქვა რეკლამის წინ უბრალოდ შეათვინო და მე თქვა და ესედაც მითქავს, რომ სულ პატარა ვიყავი, პირველ თუ მეორე კლასში პირველ სკოლიდან წაგუყვანეს და უნდა დავხვედროდით ომარ ხაკაძეს, ის მსოფლიო ჩემპიონი გახდა, არ ვიცოდით, და ცეცხლზე შემოიყვანეს ნონა გაფრინდაშვილი, ისიც მსოფლიო ჩემპიონი გახდა და ნონა გაფრინდაშვილი რაც გააკეთა, თუ ვინმე ბერძნული მითოლოგია იცის და არიან სპეციალისტები ჩვენთან, თუ ვინმე მოუხსნეს როგორი იქნებოდა ეს მითები, ეს საბერძნეთში აი ესეთი ღვაწლის ადამიანები მე ქაღმერთებად მოიხსენებდნენ, ესე შემორჩებოდნენ ხოლმე, ესეა რომ ის ჰერაკლე და ისინი ოლიმპიადაზე გამარჯვებული ადამიანები და ამ ადამიანებმა რომ ზე
ეპოქა შექმნა გამოდის ახლა მე ესე ვიტყვი ნებისმიერი სხირმოუხვაცავი და თავისუფლებას აძლევს ამაზე ისაუბროს და ეს თავისუფლებას აძლევს იმის უბედურებაა მაგრამ ეს რო აღზრდის სისტემაში მონაწილეობს ეს არის უბედურება და ჩვენ ეს უნდა ვიცოდეთ ჩვენ ამას უნდა აღუდგეთ წინ ახლა რეკლამა გრძელდება კონსულტაცია ჩვენი სტუმრები არიან თამარ ბოსიაშვილი და თამას ტღამალაძე ჩვენ საუბრობთ განათლებისა და აღზრდის პრობლემაზე და თამარ ესეთი რამე მინდა გითხო როგორ უყურებს ბავშვებს ეხლა ხედავთ რომ დამორჩილებულია სკოლა და როგორ უყურებს ბავშვებს როგორია რა გავლენას ახდენს მის აღზრდაზე რო საერთოდ უყურებს დამორჩილებულ მასწავლებელს დამორჩილებულ დირექტორს ეს რამდენად როგორ გავლენას ახდენს უშუალოდ იმ სწავლის პროცესზე და აღზის და რა კვალს ტოვებს ეს რეალობაში. ანუ მე რამიდა მთლიანად ჩვენ ყველაფერი რისკები ყავს ეს გადაცემა და თქვენ სპეციალისტები ბრძანებით რომ ეს არის. ანუ პირდაპირ მოვლენა კი არ ახდენს ამ აღზდაზე. სინამდვილეში რა შედეგს ტოვებს ეს ვთქვათ ეს მე ხა მაშინ ჩვენმა ორგანიზაციამ კვლევა ჩაატარა უსაფრთხო სკოლასთან დაკავშირებით და იმ მონაცემებს გავიხსენებ რომ არის ძალიან ორი ურთიერთგამრისხავი მონაცემები მივიღეთ პირველი გახლავთ ის რომ მასწავლები როდესაც გამოვკითხეთ მასწავლებლის როლი იყო საკმაოდ შესუსტებული მათი თვალსაზრისით და როდესაც ბავშვებს ჰიპოთეტური სიტუაცია შევთავაზებთ რომ როდესაც რაღაცა პრობლემა გაქვს შენ ვინ გინდა რომ დაგეხმაროს ამ პრობლემას მის გადაჭრაში აი აქ უკვე ძალიან კაი შედეგი ჰიპოთეტური სიტუაცია შევთავაზეთ და ამ ბავშვებმა თქვეს რომ ძალიან გვინდა თქვა სკოლის დირექტორის და თქვა კლასის დამრიგებლის დახმარება მე ამით რისი თქმა მინდა რომ თუ დღეს თქვა კონტროლი ძლიერი არის ჩვენს სკოლებზე ეს იმას არნიშნავს რომ ჩვენს მომავალ თაობას ეს ძალიან მოსწონთ და მათ არ უნდათ რომ სკოლაში იყოს უფრო მეტი ზრუნვის ელემენტი რომ ამ ბავშვებზე არ ზრუნავდნენ თქვა სკოლის ადმინისტრატორები ან კლასის დამრიგებლები და კლასის დამრიგებელთან თქვათ მეგობრული საუბრის შედეგად, როდესაც ეს ადამიანი თქვათ იცნობს ამ ბავშვის კონკრეტულ პრობლემებს, ამ პატარა მოქალაქეს ჩვენს მომავალ თაობას არ უნდოდეს რომ არა თქვათ პოლიციელის დახმარებით გადაჭრას ეს პრობლემა, არამედ თქვათ კლასის დამრიგებლის დახმარებით გადაჭრას. ამან რა შეიძლება გამოიწვიოს ქმედება, იწვის უკო ქმედებას, ხო? რაც მეტად შეზღუდავთ სკოლას, ბუნებრივია რომ ამ სკოლაში გაიზრდებიან ჰა ესე ვთქვათ რა მიამბოხეები გაიზრდებიან ვთქვათ ადამიანები გაიზრდებიან ვინც ვთქვათ გააპროტესტებს კონტროლის ამოპრეცედენტო ზომებს და ჩვენ რა გვინდა ჩვენ გვინდა რომ გავზრდოთ ისეთი ადამიანები რომლებსაც ექნებათ გარკვეული იდეები შეეძლებათ იდეების განხორციელების დაგეგმვა თვითონ სკოლაშივე შეძლებენ პატარ-პატარა პროექტების განხორციელებას ვთქვათ თუ საჭიროა ვთქვათ საქველმოქმედო აქციებშიც მიიღებენ მონაწილეობას და ასე შემდეგ ჩვენ ხო არ გვინდა სინამდვილეში მიამბოხეებისა და პროტესტანტების გასა ჩვენ გვირთა კრიტიკულად ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა თქვით ის შეიძლება რაც დღეს პრობლემად აჯობოდეს ამ ქვეყანას ეს სისტემა მის თავისუფლებას ვიცევ გამოთქვა ამგვარი სისტემა სწორედ ამაშობა რომ ერთის ხრივ წარმოშობს მოემბოხეებს მეორეს ხრივ კონფორმისტებს და საზოგადოება იხლიჩება კონფორმისტებად და მიამბოხეებად ნუ რავინ მოიტყვის და თავს ნუ მოიტყუებს რომ დღეს საქართველოში ეს პრობლემა რა დგას შეიძლება ყველაზე ძალუმად ეს პრობლემა იდგეს კონფორმისტებისა და პირობითად მიამბოხეების შორის შეგუებულებისა და შეუგუებელთა კონფლიქტია თუ შეიძლება ისე იყოს. და არ გვინდა ჩვენ სინამდვილეში მიამბოხეებისა და კონფორმისტების არსებობა უკვე კრიზისის ნიშანია ჩემთვის. მაგალითად თუ მე ვინმე განმიხილოს თქვა განათლების სფეროში როგორც მომბოხეს მე პირადად ჩემთვის შეფასება ასეთი არ მაქვს. ისევე როგორც თქვა შესაძლებელი ადამიანი რომელიც მორგებულია ძალიან კარგად სისტემას მას არ აქვს თქვა განცდა რომ ის არის თქვა კონფორმისტი. ჩვენ თუ გვინდა ქვეყნის განვითარება ჩვენ ეს ორი პოლუსი ამ ქვეყანას უნდა მოვაშოროთ და ადამიანებს მუშაობის საშუალება უნდა მივცეთ. აი ჩვენ მე სათამაშოდან გადავალ კითხოს მინდა ერთი ვიდეო რგოლი ვნახოთ რომელიც გარკვეულწილად რეაქცია იყო იმ პროცესებზე რომელიც თქვათ ბოლოს ვითარდებოდა ჩვენ სკოლებში და ერთ კონკრეტულ 53-ე სკოლაში. აი მან გამოიწვია აი მგვარი შედეგი. გამარჯობათ, მე ვარ ქეთი მიშველაძე. მე ბედნიერი ვარ, რომ 53-ე სკოლაში სწავლა მომიწია ბატონი ტარას ჩავშიშვილის დირექტორობის პერიოდში. მოგესალმებით, მე ვარ მაშა ჩიგვინაძე. მოხარული ვარ, რომ ტარას ჩავშიშვილის დირექტორობის პერიოდში ჩვენ სკოლაში აღარ ისყიდება სიტყვის თავისუფლება. გამარჯობა, მე ვარ ნატკა მხეიძე. მე ძალიან მომწონს დირექტორის ურთიერთობა სკოლის მოსწავლეებთან.
გამარჯობათ, მე ვარ ანა ნოასთიანი, ყველა სკოლას უსურვებლად ტარას შავშიშვილის ნაირი კარგი დირექტორი ყავდეს. გამარჯობა, მე ვარ სოფო ბაკურია და მინდა რომ ტარას შავშიშვილი კიდევ დიდხანს იყოს ჩვენი სკოლის დირექტორი, რადგან გულმოდგინედ განაგრძოს თავისი კეთილი საქმიანობა. მოგესალმებით, მე ვარ მარიამ ანჯელაძე, მე ბედნიერი ვარ მას შემდეგ, რასაც ჩვენი სკოლის დირექტორი გახდა ტარას შავშიშვილი. გამარჯობა, მე ვარ მარიამ თავამანდიშვილი და მინდა გითხრათ, რომ ბატონი ტარას შავშიშვილი ყოველფერს აკეთებს ჩვენი სკოლის საკეთილდღეოდ. გამარჯობათ, მე ვარ მარიამ თავარტიგელაძე და ბედნიერი ვარ, რომ ამ სკოლაში ძალიან დაცულად გრძნობ თავს. გამარჯობათ, მე ვარ ნანუკა ქუთათელაძე და მომხარული ვარ, რომ ბატონ ტარას შავშიშვილის მოსვლის შემდეგ დირექციასა და მანდატურებს შორის ასეთი ახლო და მეგობრული ურთიერთობაა. გამარჯობათ, მე ვარ ბაკო მოლაშვილი, მინდა აღნიშნო, რომ ბატონი ტატოს მოსვლის შემდეგ ძალიან დაუახლოვდა სკოლა და პატრული ერთმანეთს, რის გამოც დიდ მადლობას ვუხდი ბატონ ტატოს, რადგან თავს ძალიან დაცულად გრძნობ. Tabas iş kolay peri azet çövi sabır et ayım kumatvili bu ama halka zde bayseti formit ga protestes da me orası kri es çev dos arbo arbo mi video da me ubral tazrat me artes eğer bekse oden magram art esati beram mi video da ayseti yerti iş kri tnekiye me orası kri mi vige pes surat logori bat çödi başı bir yani es esen ekran me gamak sen de akla çöni çöni eri dramaturgi şoşya çayizis çayizis idme bu da misi piyesa მერხებზე ანგელოზების ხედა. აი ესენი არიან ანგელოზები. აი ამისგან ჩვენ მივიღებთ არაჩვეულებრივ მოქალაქეებს. ესენი სიმართლის არეშინიათ, ამას მართალს ამბობენ და ამ წინაშე ვერ მოიტყუებ. ვერასდროს ვერ იტყვი ტყუილს და ესენი აი ასეთები არიან დღეს. ძალიან ბევრი ხო ჩვენ ასეთი კერა აბსოლუტური უმრავლესობა ეგეთი არის. მათ წინ ვინ ტყუა დღეს, ის ძალიან კარგად იციან. მე ბატონო ვასიკო აი აღშფოთებული ვარ იმით რომ შოთა ილია აკაკი ვაჟას ადგილას რომ არის ჩასმული მიშა სააკაშვილი ეს რო გააკეთა ერთმა უგვანმა ვიღაცამ ის რო ასავლის ბავშვებს ეს მაგიჟებს და თანარჩენი მასალებლები რო უყურებენ ამას და ე ვაჟა სადარე რო არავინ არ თქვა ეს მაგიჟებს უფრო რა ვაჟა რა იქნა სადარე ვაჟა ისინი მიდიან მოდიან მასალებლები იმიტომ რომ პირში წყალი აქვს ჩაგუბებული, იმიტომ რომ თავს ხო არ ხდება რომ ვაჟას იდეალი შეიცვალა მიშას იდეალით. ფაქტობრივად ეს არის მოწოდებული აბსურდზე. კი, მაგრამ მიშას უფრო ილიას ადგილი ეკუთვნის და რო თუ იმას შოთასიც შოთას მაგრამ იმ სკოლაში გადაწყდა რომ ვაჟასი, მაგრამ ისე ბატონო ვასიკო, ახლა თუ როგორც მოხდება ჩვენ არ ვიცი დინამიკა მიდის და თაობებს თაობები ცვლიან და ხელისუფლებას ხელისუფლებას ფრის და ეს ხელისუფლება რომ შეიცვლება ყველამ თავის უბედურებას მიხედოს და მიშა სააკაშვილი ქართულ სასწავლო სკოლაში ძალიან კარგად და აქვს მაგას თავისი ადგილი იქ ვეფსტრაუსას გასაკუთრებით თამარა ეს პირდაპირ კითხო აი ხე ჩვენ ნახე ძალიან სიმპტომატ რა არის რასაჩვენებს პედაგოგიკა და პროფესიონალიზმი არ მინდა ბავშვებს მოუწოდო ცელკობისკენ მაგრამ მეც გავგავლილი მაგ რომ ესეთი დაუმორჩილებელი ბავშვები რასაჩვენებს პრაქტიკა როგორი მოქალაქეები დგებიან ო ეცეთ და ყველა მასეულმა იცოდა ეს ამბავი დაუმორჩილებელი ზოგადი სიტყვა არ არის ესენი არიან უსამართლო აი მოქალაქეები არიან და გამოხატავენ თავიანთ პროტესტს რომელიც ხათაშორის მე ახლა არ მინდა მათ თავში აუვარდეთ ძალიან ბევრ პარლამენტარს მიცემდნენ მაგალითს ეს ბავშვები ეს ვიდეო ჩემთვის მნიშვნელოვანია გარდა იმისა რომ ეს ბავშვებმა გააკეთეს და პრინციპში მე რო ეს ვიდეო პირველად ვნახე ეს ვიდეო გავიგე როგორც ვთქვათ ამ ბავშვობა მე რაღაც მითხრეს როგორც ვთქვათ დიდ ადამიანს რადგან ის ამბები რაც ამ სკოლაში დატრიალდა როდესაც ვთქვათ ნულოვანი ტოლერანტობა ამოქმედდა პრაქტიკულად ამ სკოლაში და ბავშვი გაწირა სკოლამ ბავშვი გაწირა სისტემამ და 4 თვის განმავლობაში ეს ბავშვი საერთოდ 4 კი არა უფრო მეტი უკაცრავად ოქტომბრიდან წლის ბოლომდე სასწავლო წლის ბოლომდე ეს ბავშვი
ბავშვი, რომელიც ამ სკოლიდან იქნა გაძევებული, იყო თქვა სისტემის გარეთ და რა მოხდა? საზოგადოების ინდიფერენტულობა, ეს იყო ერთადერთი რეაქცია. არავინ სერიოზულად კი რამოდენიმე ადამიანი დაინტერესდა და თქვა რაღაც შეძლების დაგვარად ხარში ვედექით, თქვა არამხოლოდ მე, არამედ რამდენიმე ადამიანი, მაგრამ სინამდვილეში საზოგადოება ხო არ დაინტერესდა ამ ფაქტით და აი ეს ვიდეო სწორედ გზავნილი იყო ჩვენი საზოგადოების მიმართ, რომელმაც გამოიჩინა საოცარი გულგრილობა იმ სკოლის მიმართ, რაც რომელსაც ხელმძღვანელობდა მაშინ ბატონი ტარას შავშიშვილი და რომელმაც ასე უმოწყალოდ გააძევა ოქტომბრის თვეში ეს ბავშვი და წლის ბორომდე ამ ბავშვს არ ჰქონდა სკოლაში დაბრუნების საშუალება. და ჩვენ საზოგადოება ამ ფაქტის მიმართ ვიტყავით ტოლერანტი. ცოტა დრო გჭირდება და ეს ბავშვები და ასეთი ახალგაზრდები სადაც არიან, ქვეყანას არ უწერია, დასაკვირველია, ყველაფერი კარგი უწერია სინამდვილეში და ეს უნდა გაითვალისწინო, მაგრამ სანამ ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ, აგერ პროდიუსერი ბაცნობს და ძალიან საინტერესო კადრები შეიძლება შემოგთავაზოთ, რომ იმ სკოლაში, სადაც და ნამდვილი ამბავია, მე არავის მეხუმრობა არ ეგონოს, იმ სკოლაში, სადაც ჩვენ უყურებდით შოთა, ესე ვთქვათ, ილია აკაკის და ვაჟას ადგილას, მოკლედ ჩვენს პრეზიდენტს ჩამოუხსნიათ, მიშა, ამასობა სანამ ჩვენ ვსაუბრობთ. აი პროდიუსერო მაცნობა, არ ვიცი თუ მოასწრე, აი აღარ არის და მართლა ჩამოუხსნიათ, ეს ხუმრობა არ ეგონოს არავის. ძალიან ჩამოხსნილია მიშა და გაიტანეს გრანდიოსა, გაიტანეს ხო და რას ფიქრო, როგორ რა პროცესთა გვაქვს ჩვენ საქმე? დილით ატყდა ესე იგი ეს ამბავი და ჩამოხსნეს. ხო, მე უკვე დავიბენი, ესე აუღელვებელი ვარ, მაგრამ ახლა დავიბენი. თქვენ რა სიტყვით ამ ფაქტთან დაკავშირებით? ნიცო, აი ეს არ უშო. ელოდით ამას? ამას, რა ვიცი, არ ველოდი, მაგრამ აი თუნდაც არ ველოდით. არ ველოდი, მაგრამ აი თუნდაც ეს სხვა სამყაროში რო ვართ და აი ამ პატარა ფოტომ რო მთელი საქართველო მოიარა, შედეგად მივიღეთ ის, რომ მიშა სურათი ჩამოხსნეს. ძალიან კარგია თუ ეს იქნება იმისი დასაწყისი, ახლა ნახევრად ხუმრობით ვამბობ, რომ სკოლა, ჩვენი სკოლები, საჯარო სკოლები წავლენ დამოუკიდებლობის გზით და იმ სკოლებში პოლიტიკური ლიდერების სურათებს აღარ ვნახავთ. თქვენ კი ნახევრად ხუმრობით ამბობთ, მაგრამ რამდენმა ადამიანმა გითხრათ ახლა თქვენს პირ შეგარიო და მოდით აი ამ სიმბოლური სურათი და სიმბოლური აქტით დავასრულოთ ჩვენ დღევანდელი გადაცემა და ასე ყოველივე კარგად დასრულდეს, როგორც ზღაპარი სრულდება ხოლმე, ჩეო ბატონო. დღევანდელი კონსილიუმი ამ სასიამოვნო ამბით სრულდება და ჩვენ კვლავ შევხვდებით ორშაბათს და საღამოს 8 საათზე და ჩვენ ვისაუბრებთ იმ სათკივარებზე, რაც ჩვენ ქვეყანაში არსებობს.